გამარჯობა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს. მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია ვარ და ამ დროიდან უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 557 88 55 88. ვიდრე გადაცემის თემას წარმოგიდგენდეთ, მინდა გამოვეხმაურო გუშინ სოციალურ ქსელებში გავრცელებულ ყალბ პროპაგანდას, სადაც ირწმუნებოდნენ, რომ პატრიოტთა ერთობა და პატრიოტთა ალიანსი ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანდა, თითქოს რაღაც ერთიანი კოალიცია შეიქმნა პატრიოტთა ალიანსსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, ასეთი ტყუილები დაიწერა გუშინ სოციალური ქსელების მეშვეობით და ჩვენ კარგად ვიცით, ვინც აკეთებს ამას, ვინც ცდილობს ამ გაერთიანების წინააღმდეგ ყალბი ახალი ამბებით ბრძოლას და ამ ყველაფერს დავასახელებთ. მოვა ამის დრო. მოუწოდებ ყველა ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს არ დაიჯეროთ ასეთი ტიპის ამბები, რომელიც ხშირად შეგნებულად, მიზანმიმართულად ვრცელდება, გნებავთ პატრიოტთა ერთობის მიმართ და გნებავთ ობიექტივის მიმართ. ეს მიზნად ისახავს, ვიმეორებ და მცდელობაა ყოველ შემთხვევაში იმის, რომ მოახდინონ დისკრედიტაცია ჩვენი. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ინტერნეტში ცილისწამების ნიაღვარი, ტყუილის ნიაღვარი ვრცელდება ჩვენი გუნდის მიმართ. და ვიცი, რომ ასეთი ტიპის ამბებს ჩვენი მეგობრები, მხარდამჭერები, მაყურებლები და რადიო მსმენელები არ იჯერებენ. პატრიოტთა ალიანსი ყოველთვის მოქმედებდა და მოქმედებს ეროვნულ ძალებთან ერთად და არასდროს არ გაერთიანდება არც ნაციონალურ მოძრაობასთან და არც მსგავსი ტიპის პარტიებთან. ეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ითქვას. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. აფხაზეთსა და რუსეთს შორის დაიწყო საჰაერო და სარკინიგზო მიმოსვლა. ეს ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი. სოხუმის აეროპორტში საზეიმო დახვედრა გაიმართა პირველი რეისის მგზავრებისა. თვითმფრინავი მოსკოვიდან ჩაფრინდა სოხუმში. სახალხო ზეიმი იყო აფხაზეთში ცეკვებით, სიმღერებით, საზეიმო გამოსვლებით გამოვიდნენ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლები და ადგილობრივი საზოგადოების წევრები აგრეთვე. როგორ აფასებთ ამ ფაქტს, რას უპირისპირებს ჩვენი ქვეყანა, ცენტრალური ხელისუფლება? იმ ფაქტს, რომ უფრო და უფრო მჭიდრო ხდება ურთიერთობები სოხუმსა და მოსკოვს შორის. და იმ ფონზე, როდესაც გადის დრო, უფრო და უფრო მეტად ვშორდებით სოხუმსაც და ცხინვალსაც, რა ნაბიჯები უნდა გადავთქვათ იმისთვის, რომ გარკვეულწილად დაიწყოს შერიგების პროცესი. რასაც ახლა ყველანი ხედავთ, შერიგების პროცესი საერთოდ აბსოლუტურად წინ არ მიდის, გაყინულია და როდემდე შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ასე უმოქმედო დონეზე და არაფერი არ კეთდებოდეს ურთიერთობების აღსადგენად. მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ დასაკარგი დრო ნამდვილად არ გვაქვს. ოქროს წუთები, ოქროს დღეები და წლები გადის. იზრდება სოხუმშიც და ცხინვალშიც ახალგაზრდობა, რომელიც უფრო და უფრო მეტად კავშირში შედის რუსეთთან და უფრო მეტად შორდება დედა სამშობლოს საქართველოს. რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას შერიგებისთვის? რა გზები უნდა გამოინახოს? თქვენი განცდით, თქვენი შთაბეჭდილებით რა კეთდება ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემის გადასაჭრელად, რაც არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და რაც არის სოხუმთა და ცხინვალთან შერიგება, ხომ ჩვენ მხოლოდ ტერიტორიებზე ვერ ვისაუბრებთ. იმიტომ ვერ ვისაუბრობთ, რომ იქ ხალხი ცხოვრობს და პირველ რიგში ამ ხალხთან უნდა მოვახდინოთ შერიგება. აფხაზეთში გაიმართა სულ ცოტა ხნის წინ ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები, რომელშიც გაიმარჯვა ბადრა გუმბამ. შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ პერსონა, რომელიც ადრეც და ახლაც ფიქრობს და აცხადებს, რომ საქართველოსთან ყოველგვარი ურთიერთობები მიუღებელია, მათ შორის კონფედერაციის სტილის ურთიერთობა საქართველოს შემადგენლობაში. რას უნდა ვაკეთებდეთ? გნებავთ პროპაგანდის კუთხით, გნებავთ სახალხო დიალოგის კუთხით, იმისთვის, რომ ჩვენ დაუახლოვდეთ სოხუმს და ცხინვალს. შეგახსენებთ, რომ სარკინიგზო მიმოსვლა უკვე გაიხსნა, საჰაერო მიმოსვლა გაიხსნა, 30 წლის შემდეგ განახლდა ეს ყველაფერი და უფრო მეტად ვიმეორებ მჭიდრო ხდება ურთიერთობები
სოხუმსა და მოსკოვს შორის. პირველი ზარია გადაცემაში, გისმენთ როგორია თქვენი შეფასება? გისმენთ, ეთერში ხართ, ტელევიზორს გამოურთეთ, ხმა ჩემს ხმას ნუ მასმენინებთ, გთხოვთ. ალო. გისმენთ, ეთერში ხართ. მე ისმენ, თქვენ ხო? თქვენ გისმენთ, დიახ. ხო. კაი, თიშა, უმორჩილესად გთხოვთ, ჩვენ ყველა გადაცემაში შეგახსენებთ ხოლმე, რომ როდესაც ეთერში რეკავთ, აუცილებლად ტელევიზორს ხმა ბოლომდე უნდა გამოურთოთ. სხვა შემთხვევაში კავშირი ვერ შედგება. ჩვენ ბევრი ახალი მაყურებელი და რადიო მსმენელი გვიერთდება და მათ ეს თხოვნა არ ახსოვთ ან არ იციან და მეც არ დამეზარება რომ შევახსენო ახალ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს ეს. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? დიახ. რა, ისინი ამ ქვეყანას გადაყენებში გამორიცხულია რა. რუსეთს უწევდა არამადა. არაფერი არ გამოვა. ახლა ის გამსახურია დაამტკიცა და შევანაზე გადააკეთა ეს და ამერადი გადააკეთა ეს კონსტიტუცია ჩვენს კითხვაზე რას გვიპასუხებთ ბატონო? ამდენი ეგვიპტელი არის ვინა სამოდია სამწუხაროდ ვერ დევისოთ ამორიცხულია. კეთილი, დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ჩვენ ახლა ეთერში ვხედავთ რუსული მედიის მიერ გავრცელებულ კადრებს, რომელიც ასახავს სოხუმის აეროპორტში, უბრალოდ სოხუმის რკინიგზის სადგურში პირველი მატარებლის დახვედრას. აგრეთვე ამავე პერიოდში შედგა პირველი რეისი მოსკოვის სოხუმის მიმართულებით და ასე ვთქვათ კავშირები გაღრმავდა სოხუმსა და რუსეთს შორის და მოსკოვს შორის. რას ემსახურება თქვენი აზრით რუსეთის პოლიტიკა? როდესაც რუსეთი ცალკე ჩვენ გვეუბნება დანარჩენ საქართველოს რომ აი თქვენთან ურთიერთობები მინდა, დიალოგი მინდა, მოსწონთ რუსეთში სხვათა შორის ქართული ოცნების პოლიტიკა მოხიბლული არიან, მაგრამ ამის პირისპირ ჩვენ ვხედავთ რომ რუსები უფრო მეტად აღრმავებენ ურთიერთობას სოხუმთან, ცხინვალთან, აი ეს რეისების განახლებაც ამის ერთ-ერთი მაგალითია. რა სურს რუსეთს, რას აკეთებს ის, როდესაც ორივე მხარეს თამაშობს, ცალკე დანარჩენ საქართველოსთან, ცალკე სოხუმთან და ცხინვალთან. გამარჯობა, ზარია, გისმენთ? გამარჯობათ. იცით რა მაინტერესებს? დიახ. აი თქვენი პარტია, პატრიოტთა ალიანსის აპირებს ვინმე თუ არა და ფიქრობენ თუ არა რომ ვინმე ჩავიდეს 9 მაისს რუსეთში, მოსკოვში და მიიღოს მონაწილეობა იმ ზეიმში. დიახ, მოწვევა არ არსებობს ამ ეტაპზე ქალბატონო? მე მახსოვს რომ ირმაინაშვილი ჩასული იყო მოსკოვში და საერთოდ ზოგადად თქვენი პოლიტიკური პარტიის შეხედულება ამ მხრივ მაინც საინტერესოა. როგორც მე ვიცი ქალბატონო. ის ქვეყანა რომ დავამარცხოთ რუსეთი და რამე კეთილი, კითხვაზე რას გვიპასუხებთ? როგორ აფასებთ რომ გაიხსნა ფრენები და სარკინიგზო მიმოსვლა სოხუმთან? შეიძლება რანაირად უნდა უპასუხო რა დაუშვათ ცუდიც რო იყოს და ცუდია და კარგი არ არის, მაგრამ ჩვენ ვითი უპირისპირდებით ამაზე ხო და დაფიქრეთ არა? კი. გეთანხმებით. ყველანაირად უნდა ვეცადოთ რომ სხვა გზები რაღაცა პოლიტიკური გზები, დიპლომატია გამოვიყენოთ რომ შევინაცვლოთ ჩვენი ქვეყნის შევრიგდეთ და რაღაცა გამოვიყენოთ ეს ძლიერი ქვეყანას თუგი და ძევლები გაუგზავნოთ ბატონო. ხო. მადლობა თქვენ. დიახ, დაასრულეთ. პოლიტიკური პარტია თუგიდას რომ ხმა მიიღოთ აი ესეთ საკითხებზე უნდა გამოვიდეთ, თორე ერთ და იგივე რიტორიკა ძალიან მოსაწყენია სხვათა შორის. რა თქმა უნდა. მაპატიეთ. მადლობა თქვენ ზარისთვის, რა თქმა უნდა, ობიექტივის ეთერი ყოველთვის თემათა მრავალფეროვნებით გამოირჩევა და იმითაც რომ ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე გვიწევს ამ გადაცემებში საუბარი და არა ვთქვათ იმ დღის წესრიგზე და იმ საინფორმაციო პროპაგანდაზე, რითაც გაჯერებულია ქართული მედია. სამწუხაროდ ვამბობ ამას გულისტკივილით. პატრიოტთა ალიანსის სახელით ვერ გიპასუხებთ, ისინი ჩავლენ თუ არ ჩავლენ 9 მაისს, ყოველ შემთხვევაში როგორც მე ვიცი, მსგავსი რამ არ იგეგმება ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მოწვევაც არ არსებობს და არც განხილვაშია ეს თემა ამ დროისთვის ჩემი ინფორმაციით.
თუმცა ვიზიარები იმ აზრს, რომ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზნით დიპლომატია აუცილებელია და უნდა გამოიძებნოს საერთო ენა, სწორედაც რომ რუსეთთან ქვეყნის გამთლიანების მიზნით. ზარია ეთერში, გისმენთ? ზარია, გისმენთ? არ არის კავშირი? გისმენთ? 5-5-7-88-55-88 როგორ აფასებთ აფხაზეთსა და რუსეთს შორის საჰაერო და სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენას? სხვადასხვა ახლა უნიკალურ კადრებს ვხედავთ ჩვენ პირდაპირ ეთერში. მე დილიდან ვმუშაობ, რომ ეს კადრები მოვიპოვო, სხვადასხვა აფხაზური და რუსული საინფორმაციო სააგენტოებიდან მივიღეთ ეს კადრები ჩვენ საჯარო სივრციდან ავიღეთ, ამის თქმა მინდა. ძალიან ძნელია ქართველი ჟურნალისტებისთვის, პრაქტიკულად შეუძლებელია სოხუმში ან ცხინვალში მუშაობა, ამიტომ იძულებული ვართ დავეყრდნოთ აფხაზურ და რუსულ მედიას, როდესაც ამ უნიკალურ კადრებს ვიღებთ, რა ხდებოდა სულ ახლა ხანს, რამდენიმე დღის წინ სოხუმში, როდესაც პირველი რეისი მიიღეს და ეგრეთ წოდებული სახალხო არტისტები ჩამოყვნენ ამას, როგორც რუსი, ასევე აფხაზი. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო, გამარჯობა, ეთერში ხართ. მოგესალმებით, ძალიან კარგი გადაცემა. მე მხარდამჭერი ვარ, ახლა უსმენ ილიას. მადლობა თქვენ, მადლობა. რა არის იცით, ჩემი აზრი ასეთია, რომ ხელოვნების მუშაკები, რომლებიც აქტიურობენ ახლა შიგნით, აი ოცნების მხარდამჭერები არიან და კიდევ აი პატრიოტული პარტიების უნდა შეკრიბონ, თავრობა უნდა გაგვაგზავნონ კულტურული ურთიერთობებით მათთან. იმ ცეკვის სიმღერას ახლა გამიხარდა აფხაზები რატო ცეკვა, მეცი ქართულია იგივე ის. ჩვენი ცეკვაა ის. ჩვენი ძმებია ეგენი და რატო სისხლი არა აქვს ამათ, ეგ რა არის ვერ გავიგე. არ უნდა ჩახვიდე და მიხვიდე. 46% შერეული ოჯახები არიან ჩვენი. აფხაზები ჩემთან სწავლობდნენ, რო სწავლობდი უმაღლესში. და მე მეძახდნენ რომ შენ ხარ ნამდვილი ქართველი, ესენი საბჭოეთის დრო იყო, არ ენაყარაკებოდნენ ისინი აფხაზებს ჩვენები. და მე პატრიოტულად ვეუბნებოდი რომ მეუთხარი თქვენ ხართ ჩვენი ძმები, როგორც ჩვენი პატრიარქი ამბობს, აი ასე ველაპარაკებოდი მათ მე. რატო უნდა გვაჯობოს ვიღაცებმა, სომხებმა და კარგით რა სიცხვილი არ არის ესა? დიახ, მადლობა თქვენს არისთვის ჩემო ბატონო. სხვათა შორის მე მახსენდება ის რომ პატრიოტთა ალიანსი სოხუმში ჩავიდა, ხატი გადააბრძანეს, იყო მცდელობები პატრიოტთა ალიანსის მხრიდან ძალიან დიდი, როდესაც ისინი პარლამენტში იმყოფებოდნენ და ვიცე-სპიკერის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობას იკავებდა ირმა ინაშვილი, გიორგი ლომია მაშინ პატრიოტების ფრაქციის თავმჯდომარე იყო და რაღაც ყინულის დაძვრის მიზნით ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა, როდესაც ხატით ოფიციალური პირი ამ ქვეყნისა პირველად ჩავიდა სოხუმში, მაგრამ სამწუხაროდ ისეთი ამბავი მოაყოლეს ამას ბოროტებმა, ადგილობრივმა ჩვენმა ბოროტმა საზოგადოებამ, რა თქმა უნდა ბოროტებს გულისხმობდა არა ჩვენ საზოგადოებას ყველას, რომ აი ბოლოს იქამდე მიიყვანეს საქმე ამ სკანდალით და ამ ხმაურით, რომ ეს ხატი უკან იქნა გამოგზავნილი აფხაზების მხრიდან. რას უპირისპირებთ ამ ფაქტს, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ სოხუმი და აფხაზეთი ყოველდღიურად უფრო მეტ კავშირს ამყარებს მოსკოვთან. აი რა უნდა გააკეთოს ცენტრალურმა სახელმწიფომ ამისთვის, ცენტრალურმა ხელისუფლებამ. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. რა არის ის? აი შერიკებაზე რომ იყოს საუბარი. დიახ. შეურიგდეს კი, მაგრამ იმათი აზრი მოსმენილი გვაქვს აფხაზეთში რა ხდება TikTok-ი, რა ხდება. ისინი გვეუბნებიან რომ გვაღიარეთო და ვიხდათო. დიახ, ასე ამბობენ. ჯერ გვაღიარეთ, ასე ამბობენ და შემდეგ დავიწყოთ შერიგება. იქ არიან ვარსგენას ჯგუფი და პინდოსა და ეგეთი ხალხი და რომლებიც არიან კიდე ფლიპის ხარეს იარაღით დახვდებიან და ეს ოპერაცია თუ არ მოხდა და არის საქართველოს მაგისტრი რუსეთმა მიგვისვას. დიდი მადლობა ზარისთვის, ცუდად ისმის სამწუხაროდ, მაგრამ რაღაც ნაწილი გავიგეთ თქვენი საუბრისა. ზეიმით დახვდნენ სოხუმის აეროპორტში მოსკოვიდან ჩამოფრენილ პირველ ხომალდს, რომელმაც ჩამოიყვანა მგზავრები, მათ შორის ეგრეთ წოდებული სახალხო
არტისტები აფხაზეთისა და რუსეთისა დიდი ზეიმი იყო სიმღერებით, ცეკვით, სპეციალური გამოსვლებით შეხვდნენ პირველ რეისს, ასევე პირველ მატარებელსაც მსგავსი ტიპის ღონისძიებით შეხვდნენ. 30 წლის შემდეგ რეაბილიტირებულია სოხუმის აეროპორტი, სოხუმის რკინიგზის სადგური. ახლა ჩვენ აგრეთვე უნიკალურ კადრებს ვხედავთ, ეს ახალი კადრებია სოხუმისა. ვხედავთ, რომ გარკვეულწილად ვითარდება ეს ქალაქი, სოხუმი ამ შემთხვევაში. და ამ ფონზე ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვახდინოთ შერიგება? ვინმე საუბრობს ყოველდღიურ რეჟიმში დილიდან საღამომდე, აი ადამ არშანია ამბობდა ჩვენს ეთერში, პარასკევს. ხელისუფლების წარმომადგენლებს მთელი ცხოვრება მოუწოდებ, რომ დილა და საღამო დაიწყონ აფხაზეთზე, სოხუმზე, ცხინვალზე საუბრით და ამით დაამთავრონ, იქნებ რაღაც გაკეთდეს, მაგრამ ვერაფერს ვერ ვხედავთ ჩვენ გაკეთებულ სამწუხაროდ. როგორ ცხოვრობენ გალში ადგილობრივი მოსახლეობა, ქართველები, ვინმეს აინტერესებს ეს ან სახელმწიფოს ან ოპოზიციას, ხმის უფლებაც კი რომ არ აქვთ მათ არჩევნებზე, მეორე ხარისხოვან თუ მესამე ხარისხოვან მოქალაქეებად რომ ითვლებიან აფხაზეთში, ამაზე ვინმე საუბრობს, რა ტერორში და რა შიში უწევთ იქ ადამიანებს ცხოვრება, ვინმე ამაზე აშუქებს დილიდან საღამომდე წუხდება ან ჩვენი მედია, ან ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ამაზე საუბრით? მე მგონი არა, მე მგონი კი არა და ეს ძალიან გულსატკენია. ზარია ეთერში გისმენთ? ილია, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან საჭიროა საკითხია, ჩემო საყვარელო და მე არ მესმის ჩვენ როდამდე უნდა შევციროთ სხვა ქვეყნებს და სხვის შუამავლობას. ჩვენ პირდაპირ ახლა ვიცნობთ ამ რუსეთს ძალიან კარგად საუკუნეები ერთად ავართ და შეგვიძლია რომ პირდაპირ უშუალოდ დაველაპარაკოთ და იმად მოსკოვის გარეშე რომ არაფერი გადაწყდება ეს არ ვიცით, ხო ვიცით ჩემო საყვარელო. ეხლა კიდევ რა არის ჩემო ილია, 9 მაისი მოდის. ეს ხო არ იყო მხოლოდ და მხოლოდ მავანთაის იყო ომი, ეს იყო ფაშისტების დამარცხების ომი, რომელშიც მონაწილეობა კი არა, პირველი ადგილი უჭირა საქართველოს. როგორ ჩვენ გვჭირდება ვინმე გვიკიშინოს, წადით, არა, უნდა წავიდეთ აუცილებლად, შემეძლოს რომ მეც კი წავიდოდი, ახლა მე ვიღავ. მით უმეტეს უვიზო რეჟიმი გვაქვს, ახლა ძალიან გამარტივებულია მოსკოვში ჩასვლა. დიახ, გამარტივებულია, მაგრამ ყველაფერს ხო თავისი საგან უნდა ჯანმრთელობა გონეს, ამ ფიზიკური შემოსავალი გონეს რაღაცა ისეთ მატერიალური. და აი ამიტომ თორემ მე ვფიქრობ, ჯგუფი უნდა წავიდეს, დიდი პატრიოტული ჯგუფი, დიახაც ჩვენ გვმართებს ეს. ეს გვმართებს და ეს დიდი გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩემო ილია, ძალიან დიდი. ძალიან დიდი. მადლობა თქვენ ზარისთვის. 5-5-7 88 55 88 30 წლის შემდეგ სოხუმსა და მოსკოვს შორის აღდგა საჰაერო მიმოსვლა. აგრეთვე განახლდა სარკინიგზო მიმოსვლა რუსეთთან. როგორ აფასებთ ამ ფაქტს? რა უნდა დაუპირისპიროთ, რა უნდა იყოს ჩვენი მოქმედებები იმისთვის, რომ რაღაცა ურთიერთობები გარკვეულწილად დაიძრას ურთიერთობების აღდგენა. მე ვეთანხმები ზარის ავტორს, რომ აი აფხაზებს აქვთ ხოლმე ასეთი სათქმელი ჩვენს მიმართ. როდესაც ვსაუბრობთ შერიგებაზე, რომ ჯერ აღიარეთ აფხაზეთი და შემდეგ დავიწყოთ ყველანაირი სხვა ურთიერთობა და მერე ვნახოთ რაღაც ასეთი შტაბეჭდილება და ასეთი პათოსი ჩნდება მათი საუბრიდან ხოლმე, აი სოციალური ქსელები რადგან ახსენეთ. ვიცით რომ აფხაზეთში დაბლოკილია ინტერნეტის დიდი ნაწილი, ინტერნეტ ქსელების, ეს არის Facebook-ი დაბლოკილია, YouTube-ი მუშაობს, მაგრამ შეფერხებით, Instagram-ი დაბლოკილია, არ ვიცი, ყველა ქსელი თითქმის რაც საერთაშორისოა დაბლოკილია, ერთადერთი ჩინური TikTok-ი არსებობს აფხაზეთში, რადგან სანქციებს ამ უკრაინის ომის შემდეგ არ შეუერთდა TikTok-ი ამ კუთხით, ვიცით რომ ეს რუსულ ქსელზე ზის, ანუ რუსულ ბაზაზეა ეს ინტერნეტი აფხაზეთისაგან თავსებული და იქ ამბობენ ხოლმე ამ ყველაფერს. ზარია ეთერში გისმენთ?
გამარჯობა ილია. მე აფხაზეთში გავიზარდე და ჩემი მშობლები აფხაზეთიდან. აი ამ კადრებს რომ უყურებთ, რა განცდა გაქვთ? მე რა განცდა მაქვს და ძალიან შეცვლილია და ნამდვილად ძალიან გალამაზებულია, ძალიან შეცვლილია და იცით რა შეასაქმე, მოდით რა ჩვენ სანამ ჩვენ თავს ჩვენ არ დავიდანაშაულებთ და ყოველთვის სხვას გადავაბრალებთ ყველაფერს. ჩვენ ვერაფერს ვერ დავიბრუნებთ და შაგრენის წყავებით რაც გვაქვს ტერიტორიები, ხო ჯერ არ გვაქვს, ხო? იმასაც დავკარგავთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ისეთი ხალხი ვართ, ანუ არ ვემორჩილებით იმ კანონებს, რა კანონებითაც უნდა იმოქმედოს, თუნდაც ხელისუფლებამ და თუნდაც ხალხმა. იცით რა არის, აი ხო რო ვამბობთ, რომ წავიდეთ რუსეთში, წავიდეს ხელისუფლება რუსეთში, წავიდეს თუნდაც ოპოზიცია, აი თუნდაც თქვენი პარტია. კი, მაგრამ კანონი მიიღეს ამერიკული და ისეთი ამბავი ატყდა, დაასანქცირეს ეს ბიძინა ივანიშვილი რაშუაში იყო, მისი ოჯახი რაშუაში იყო. 3 მილიარდი ჩამოაგდეს და ასანქცირებენ, რომ მიიღეს ამერიკული კანონი და რუსები ხართო და თქვენ წარმოიდგინეთ, იქ რო წავიდნენ ამერიკა და ნატო, დაიწყებს ომს, აი აშკარა დაიწყებს ომს საქართველოში. რა დღეში ჩაგვაგდო ევროპამ რუსები ხართო და ეს ნაციონალები კიდე რა დღეში არიან. რუსებო, რასაც გააკეთებენ, მართლმადიდებლობას იცავ ხელისუფლება რუსები ხართო. თქვენი პარტია თუ რამეს ლაპარაკობს ქართველების შესახებ და ქართული ეროვნული დაცვის ღირებულებების შესახებ, მაშინაც თქვენ პარტიას ეცემიან რუსები ხართო. შიშით ვერავინ ვეღარ წავა, ყველას ეშინია. თქვათ სიმართლე არა, ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი რატომ? ნატოს გამო და ევროპის გამო. ხო და აგერ ბატონო გინდა ნატო და ევროპა და ხარდეს და ეს 64 მართლა 64 დავკარგეთ. და რუსეთი პრეზიდენტი გვეუბნებოდა პუტინი, მოდით ბატონო მომელაპარაკეთ, ვილაპარაკოთ, ხო არ აღიარა მან. რამდენი წელი არ აღიარა, მაგრამ სააკაშვილმა ყველაფერი გააკეთა, რომ სამაჩაბლოც დაგვეკარგა, მასთანაც კარგი ურთიერთობა ჰქონდა უკვე, რაჭაში უკვე მივდიოდით სამაჩაბლოდან და ყველაფერი გააკეთეს ნაციონალებმა, რომ სამაჩაბლოც დაგვეკარგა და აფხაზეთი წეხვეს ყველაფერს დაკეთებენ. არა ჩვენ გვინდა ევროპა, არც აფხაზეთი გვინდა, არც სამშობლო გვინდა, არც ქართული გვინდა, არც მართლმადიდებლობა გვინდა, არაფერი არ გვინდა. ჩვენ გვინდა ფაშიზმი, ევროპული ლიბერალური ფაშიზმი და აი აქვს ეს ევროპული ლიბერალური ფაშიზმი. მადლობა ქალბატონო, მადლობა თქვენ ზარისთვის. 557 88 55 88 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. მე აგრეთვე მინდა ვისაუბრო კომისიაზე, რომელიც ახლა ქართულმა ოცნებამ შექმნა და ნაციონალური მოძრაობის დასჯას ვცდილობთო, მაგრამ გადავდე თუ ამავდროულად ხან ერთ სიტყვიან, ხან მეორეს. არ შეიძლება რომ შეიქმნას რაიმე ქმედითი კომისია პარლამენტში იქნება თუ პარლამენტს გარეთ. უფრო მეტი უფლება მიეცეს ვთქვათ სპეციალურ სამინისტროებს, რომელიც გვაქვს შერიგების სამინისტროა მაგალითად თუ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლება, რომელიც თბილისში გვყავს. უფრო მეტი ქმედების განხორციელება რომ შეეძლოთ. ვიმეორებ დილიდან საღამომდე რომ ამაზე მიდიოდეს ფიქრი, მსჯელობა და ყველანაირი რესურსის დახარჯვა, ფულიც უნდა დავხარჯოთ. არ არის დიდი პრობლემა ის რომ მაგალითად წელიწადში 100 მილიონი დოლარი გამოიყოს და გნებავთ პროპაგანდისტვის დაიხარჯოს სოხუმში და ვაჩვენოთ და უმტკიცოთ რომ არ ვართ ბატონო ეს მტრები. ყველას ახალგაზრდებს რომლებიც იქ იზრდებიან თუ უფროსი თაობის წარმომადგენლებს უმეტესობას მიაჩნია რომ ქართველი არის მტერი. ქართველ ოკუპანტზე გამარჯვების დღე აქვს და სკოლებში აზეიმებენ ბავშვებს. და ამ დროს ჩვენ გავყავს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ყოველდღიურობა იმაზე საუბრით, შენ ნაცი ხარ, არა შენ ქოცი ხარ, შენ ნაცი ხარ, არა ქოცი ხარ. და ვკარგავთ საბოლოოდ ვკარგავთ სოხუმს და ცხინვალს თუ დროულად არ მოეგება გონს ჩვენი სახელმწიფო და ხალხიც უნდა მოეგოს გონს დიდი ნაწილი საზოგადოებისა. სტარდება სპეციალური კვლევები, რა აწუხებს ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში და სოხუმი და ცხინვალის თემა ერთ-ერთი მოწინავე იყო ადრე და ახლა გადასულია მე-4-მე-5 ადგილას ინტერესის კუთხით. და იზრდება ახალგაზრდა თაობა ჩვენთანაც, რომელსაც სულ უფრო და უფრო ნაკლებად აინტერესებს სოხუმი და ცხინვალი. ზარია ეთერში, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ, ტელევიზორს გამოურთეთ ხმა. დიახ. ჩვენ კაცო ტელევიზორს გამოურთეთ ხმა. არა, ვერ ისაუბრებთ, სანამ ტელევიზორის ხმას არ გამორთავთ, ვერ ისაუბრებთ. აპირებთ რომ გამოურთოთ ტელევიზორს ხმა. გამორთე. გისმენთ ბატონო, ახლა გისმენთ. ხო. სოხუმის დაკარგული და სამაჩაბლო. ეხლა კარგად ხიანად საქართველოს. გუში გადმოცემა იყო და ლაპარაკი იყო იმაზე რომ 25% რუსი და
ნაციხარი ხოლმე შემოსული საქართველოში. დიახ, მე გავაკეთე ამაზე გადაცემა. დიახ. რამდენი მუსულმანია შემოსული საქართველოში. რატო არ ასაჯაროებენ ის როქია ლეგალური მიგრანტების რაოდენობას. ისე შინია, რატო ისი? თუ საქართველოში მოზიცებს არ შეგვიძლია ფაქტი გაკეთება, რატო ჩვენ? და კონსერვატივის კაცებმა დავშავაკეთე. არ შეგვიძლია ფაქტი გაკეთება, ახალ გაკეთება საქართველოს გარეკეთ. მილიონზემეთია თავშოვიდა, ვინ არის ეს მილიონი? ეს არის სულ ახალგაზრდა. ის ხალხი რომ ერთხა გაზეროს. რაზეა ლაბარაკი, თვითმაღალ ერთ მითხარი. საქართველოს ეკარიკება. არა არის საქართველოს თემი უკვე. სხვაინის არის საქართველოს. თორემ გამოცხადდეს ასე შედეგები. რამდენი ვარ საქართველოს, რამდენი ვარ აზერბაიჯანი, რამდენი ვარ თურქი, რამდენი ვარ ებრაელი, რამდენი ვარ თურქი, რამდენი ვარ რუსი. რუსიც კაისო ქვეყანა. რუსეთი არის თავიდანვე დამღებნიერი. დაიმღრეს ჩერეთის საბჭოთა კავშირის დროს დაიწყეს ის რესპუბლიკა, რესპუბლიკა. მეორეს ერმაკარო რუსეთი გადალახა. ის რუალი გადალახა. თელეგმუსავი დაიჭირა. და დაახტეს აი ქალაქი ვლადიკავკაზ. ის ვლადივოსტოკ. ასე იგი დაიყვანე აღმოსავლეთი. მადლობა ბატონო თქვენ. დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია რაც ბრძანეთ. რა უნდა გაკეთდეს დიალოგის დაწყების მიზნით? ვინ უნდა იყოს ინიციატორი? რა ფორმით უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი? რაში ხედავთ გამოსავალს, როდესაც მოსკოვი და სოხუმი უფრო და უფრო მეტად მჭიდრო ურთიერთობას ამყარებენ და რა არის ჩვენი დღევანდელი პოლიტიკური სპექტრის მთავარი მიზანი რეალურად და რა უნდა იყოს? ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ხვალინდელზე წინასწარ მოგილოცავთ გიორგობა. მადლობა დიდი. ასევე ის არის ჩემი ესეთი აზრია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენს პატრიარქს ხომ დიდი ავტორიტეტი აქვს და ერთადერთი ინსტიტუცია არის ჩვენი ეკლესია, რომელიც იწოდება ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი და ბიჭვინთისა და ასე შემდეგ. და აი მიმაჩნია რომ აი ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენ და ჩვენი პატრიარქი საკმაოდ ძენია და დავუჯეროთ. დიახ. ძალიან საინტერესო რამ ბრძანეთ თქვენ პატრიარქის წვლილი და როლი დიდია ამ საქმეში. როდესაც შედარებით ახალგაზრდა იყო ჩვენი პატრიარქი მოქმედებდა და ყველაფერს რაც შეეძლო აკეთებდა, ახლაც დიდი ძალა აქვს მის სიტყვას და მის მოქმედებებს, ასე რომ ჩვენი ეკლესიის როლი უდიდესია ამ ყველაფერში. 557-88-55-88 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. მაშასე სოხუმი და მოსკოვი უფრო და უფრო მეტად მჭიდრო ურთიერთობებს ამყარებენ, ამ ფონზე კი თბილისი და სოხუმი უფრო და უფრო მეტად შორდებიან ერთმანეთს. რაში ხედავთ გამოსავალს და როგორ აფასებთ? გნებავთ საჰაერო მიმოსვლის განახლებას და აღდგენას, გნებავთ სარკინიგზო მიმოსვლის დაწყებას. ზარია ეთერში გისმენთ? მოგესალმებით. თქვენ ეთერში. გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა. მე იმას შევხედავ გამოსავალს, რომ აფხაზეთის მთავრობა რომ არის ჩვენთან და კარგად ზნობენ თავს, კარგი ხელფასებს იღებენ. Რამდენი წლის მანძილზე რატო არაფერი არ გააკეთეს? ერთი ნაბიჯი არ გადადგეს იმისთვის, რომ შერიგებულიყვნენ აფხაზები და ქართველები. ეს რამდენი ტოლმილები რატო არ გამოყანს? რატო არ აწყობენ მიტინგებს? რატო არ ხდება არანაირი გამოსვლა ამ ფაქტებთან დაკავშირებით? და მე დაუდგება ხალხის გვერდში, გასცოდა რაღაცა იქნება ეშველოს ამ საქმეს. რასაკეთებს ეს აფხაზეთის და წამოსული მთავრობა? ერთი ნაბიჯი ამდენი წლების მანძილზე თუ გადადგეს იმისთვის, რომ შეერიგებიათ აფხაზები და ქართველები. აი ეს მინდოდა თქვენ დამასწრებით. ეხლა თითქოს ეს თქვით ჩემი საცველისთვის ეხლა თქვენ, მაგრამ მე მაინც ჩემი საცველით საინტერესოა რომ გაამახვილეთ ამ თემაზე ყურადღება, ბერკეტები უნდა მიეცეს ამ გნებავთ აფხაზეთის მთავრობას გინდა შეერიგების სამინისტროს რომ რაღაცა გააკეთონ. მეტი დაფინანსებაც უნდა მიუწეთ. აი ის უნდა იყოს მთავარი მიზანი და არა პრემიები და დანამატები. 9 მილიარდი ლარი აიღეს დანამატებად
2024 წელს რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. ეს 9 მილიარდი ლარი, რომ მიემართათ სოხუმში და ცხინვალში პროპაგანდის განსახორციელებლად, რომ ქართველები მტრები კი არა, მოკეთეები ვართ. ხომ რაღაც შედეგს უკვე ვნახავდით, მაგრამ ვერ ვხედავთ იმას, რომ სახელმწიფოებრივად აზროვნებდნენ სამწუხაროდ. სხვათა შორის სოხუმში ფრენების განხორციელების სურვილი მხოლოდ მოსკოვმა არა, რუსეთის სხვა ქალაქებმა და რეგიონებმა გამოთქვეს. ალბათ არ გამოვრიცხავ სავარაუდოდ ვამბობ, შემდეგი შეიძლება იყოს ბელარუსი და კიდევ ზოგიერთი ის ქვეყანა, რომელიც რუსეთთან მეგობრობს თუ კიდევ დამატებით რამდენიმე ქვეყანა, რომელმაც აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა. ასე რომ ნელ-ნელა ეხსნება გზა სოხუმს და ცხინვალს და ჩვენ ამ დროს ვკარგავთ უფრო და უფრო მეტად მათთან შერიგების პერსპექტივას. ზარია ეთერში გისმენთ? დღემშვიდობისა ბატონო. დღემშვიდობისა, გამარჯობა. თქვენი დიდი გულშემატკივარი galიდან თოხდებით ხმაზე. დიახ. მოგესალმებით. თქვენს შეკითხვაზე იცით მე რითიც გვამინდა ბატონო იდეა. ჩვენ გვჭირდება 24 საათიანი მუდმივი უკავშირი რუსეთთანაც და აფხაზეთთანაც. მე მგონი ძალიან გონივრული პოლიტიკით რაღაცების მიღწევა არის შესაძლებელი, მაგრამ სწორიდან ხვირიდით თბილისიდან ახალგაზრდები რო ხვირიან აფხაზეთის საქართველოს საერთო ხვირით არაფერი არ მოაქვს. აუცილებელია ერთმანეთთან კავშირი. ნუს საქართველოში არ მოიძებნება ისეთი გონივრული პოლიტიკოსები, რომლებიც რაღაც ცოტაოდენ რაღაცას მიაღწევენ და ცოტაოდენის მერე ხომ თავისთავად გაიხსნება უფრო დიდი მისტიკეთისგან გზები ალბათ და ამ გაბუტებით არაფერი ხო არ ხდება კაცო. საერთოდ ჩვენ გვაქვს ვინმესთან ძალიან კარგი რომელიმე ქვეყანასთან ურთიერთობა, ვებუტებით ყველას არ კეთდება არაფერი. რაც მეტია კავშირი პოლიტიკოსებს შორის, მით მეტი ხო არის შანსი და ამდენს როგორ ვერ ხდება ეს ხალხი, მე ვერ გამიგია და ამდა საქართველოში ხელი შემშელი აქ უფრო მეტია ვიდრე სხვა ქვეყანაში. აი ხო ვიზევამბობთ, იმდენი არ მინდა ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ იმდენი ქვეწარმავლები წამოხდებიან და ჩაახშობენ ალბათ ჩვენებს თქვენ იცით ვიზევამბობთ. ძალიან ბევრი ხელი შემშელი აქ ყავს ადგილზე. რამეს რომ მიაღწიო რუსი ხარ, რუსეთუნი ხარ. სხვადასხვა მეც მაგას მეცახიან. ხო, ასეთი პროპაგანდაა, თუ კი რაიმე სიტყვი, რაც ამ ზოგიერთ ძალას არ მოსწონს, გაბრალებენ რომ რუსეთის აგენტი ხარ. ხო და ასე არაფერი არ კეთდება. სხვა არავინ ჩვენს გასაკეთებელს არასდროს არ გააკეთებს. სხვა თავს არ აიტკივებს. ჩვენი გასაკეთებელი საქართველოს მთავრობამ საქართველოს პოლიტიკოსებმა თუ არ გააკეთებს, სხვა არავინ არაფერს არ გააკეთებს. გეთანხმები. ნუ ამდენი არ ესმის ჩვენს პოლიტიკოსებს. მადლობა თქვენს არისთვის. მეამაყება მიხარია რომ აფხაზეთიდან გვიკავშირდებით. ვიმეორებ რომ ეს ზარი იყო სწორედ აფხაზეთიდან და სიმბოლურია ახლა ამ თემაზე ვსაუბრობთ და აფხაზეთიდანაც შემოგვაშველა ჩვენ ბატონმა, რომელიც გალის რაიონში ცხოვრობს, თავისი სათქმელი, ძალიან ჭკვიანური, ბრძნული სათქმელი იყო ეს და მე გეთანხმებით, ჩვენი გასაკეთებელია საქმე, რომ დაიძრას საქმე და ურთიერთობები აღდგეს, შერიგების პროცესი მოხდეს. ჩვენი ხელისუფლების, ცენტრალური ხელისუფლების გასაკეთებელია ეს. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. ეს ლტოლები სოხუმის და სამეჩაბლო მე მგონია იმდენად არტანია როგორც ვინც არა ვარ სოხუმის მასწავლებელი და არ სამეჩაბლო ჩვენ უფრო მეტად განვიხილეთ ამ ამბავს და პოლონელები დინებს არდებენ დასმარებებს არდებენ და ისედან შეიძლება რა არასოდეს ეს მდგომარეობა რაც მოხდა ის პრენავის იქო დაიწყო მე ვიმართია ამის რუსეთმა ვინაიდან საერთოდ თავისუფლ კრენები რუსეთიდან და უბიდო მიმოსვლა იგივე აფხაზეთში
ხო, აღიარება უნდა რომ ეს ნამდვილად არის ჩვენი ტერიტორია, რა არის აბა მე ხოლმე მოხდული გზები, რუსეთია, რუსეთ გამოაცხადო, ეს ისინი საქართველოს ტერიტორია დაუშვე ფრენები რაღაც ეს საქართველოს ტერიტორია. სინამდვილე შეეცია. მე მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ის ტერიტორია დავიბრუნოთ, ხოლო მშვიდობიანი გზით, რა თქმა უნდა. მშვიდობიანი გზით და რაც შეიძლება მთავრობა მეტი უნდა იმუშაოს ამ საკითხზე და მოხდეს ახალი მართლა დაბრუნება და ძალიან მადლობა, ცუდად ისმის ბოლოს სიტყვებს ვერ ვგებულობთ. მადლობა თქვენ ზარისთვის. 557-45-55-88, როგორ აფასებთ აფხაზეთსა და რუსეთს შორის საჰაერო და სარკინიგზო მიმოსვლის დაწყებას. ჩვენ კადრებსაც ვხედავთ საუბრის პარალელურად, სადაც ჩანს ეს ფაქტი. რა პოლიტიკას ახორციელებს რუსეთი, როდესაც ცალკე საქართველოსთან აცხადებს, რომ სურს ურთიერთობა ფრენებიც დაიწყო საქართველოსთან. პრაქტიკულად ყველა დიდი ქალაქიდან რუსეთისა თბილისში ფრენა ახორციელდება. ამ დროს კი სოხუმთანაც იგივე პოლიტიკას აწარმოებს. რა სურს რუსეთს, რას აკეთებს ის ამ ყველაფრით? თქვენი პასუხი საინტერესო იქნება და მორიგი ზარი მივიღოთ. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა გთხოვთ. გამორთული აფხაზეთიდან ჩვენს. აფხაზეთიდან რეკავთ თქვენს, მიხარია. გაყიდულია, ესაც კარგად უნდა იცოდეთ. გაყიდულია საქართველო? საქართველომ გაყიდა და ბინებიც გაყიდულია და ჩვენ ახლა ვარ ჩასახლებულები. დიახ. ბინები დიდხანია, მე სიგნალი მაქვს მოცემული რომ გაყიდულია შენი ბინა. და მე ბინა არ მაქვს აკა. როგორ აფასებთ? ვიბძოდი. დიახ. როგორ აფასებთ, რომ უფრო და უფრო მჭიდრო ხდება ურთიერთობები რუსეთთან, ფრენები, სარკინიგზო მიმოსვლა? როგორ აფასებთ და გეიდგეთ ჩვენმა მთავრობამ პეqi. საიდან რეკავთ? თქვენ მე კარგად ვერ გავიგე, აფხაზეთიდან რეკავთ თუ თბილისიდან რეკავთ და აფხაზეთიდან ხართ? დიახ, გავიგე. ხო, სოხუმიდან პირდაპირ. სოხუმიდან. აი იმ კადრებს უყურებ. დიახ. რა უნდა გააკეთოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ, რომ შერიგება მოხდეს? ნაკლებად იბინონ სხვადასხვა ადგილას და წავიდნენ რუსეთთან სალაბარაკოდ პირდაპირ. დიახ, დიალოგს ემხრობით, ხო? კი ბატონო, მადლობა რომ დაგვიკავშირდით და თქვენი სათქმელი ბრძანეთ 555-88-55-88 ძალიან მნიშვნელოვანი თემა გვაქვს დღევანდელ ინტერაქტივში. მორიგი ზარია, გისმენთ? მადლობა რომ დაგვიკავშირდით და თქვენი ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და დაიწყეთ, გთხოვთ. კარგით. ალო. მესმის ქალბატონო, ოღონდ ტელევიზორს გამოურთეთ ხმა. ეხლა დაუწია ცოტა ახეთიღა. კეთილი, გისმენთ. მოგესალმებით. რა შეიძლება იყოს სამგზავრო ფრენის და ასე თქვა სარკინიგზო მიმოსვლა? მითქიფებენ იმას, რომ ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს რუსეთთან, მათი აზრი არის უკვე რუსეთისაკენ მიმართული, რადგან ჩვენ მთავრობას, არა მარტო ჩვენს ახლანდელ მთავრობას 36 წელია ევროპა ნატოსკენ აქვს მიმართულება აღებული. არ უნდა ამ ხალხს შენი ევროპა და შენი ნატო. საქართველოს რა მოგვიტანა ასე ვთქვათ? რა სიკეთე მოგვიტანა ჩვენ ამ ქვეყნებმა? აი ეს ეს გზების მიმოსვლა არ ნიშნავს კიდევ იმას, რომ საერთოდ დაკარგული იყოს აფხაზეთი, მაგრამ აუცილებელია რუსეთთან დალაპარაკება. ეხლა რაც შეეხება რომ ჩვენმა მთავრობამ როგორც უპასუხა რომ ჯერ დაგვიბრუნეთ აფხაზეთი და ოსეთი და შემდეგ დავილაპარაკოთო, ეს ასე რომ მომხდარიყო, ამ მთავრობამდეც მოხდებოდა. ეს ასე არ მოხდება. მე არ ვიცი, ამათ თუ კიდევ კონსტიტუციაში ნატო უწერიათ, არაფერი არ მოხდება. უწერიათ ნატო და ევროკავშირი წერია კვლავ. არაფერი არ მოხდება. ჩვენი პარტნიორი ევროპა, როდის იყო ევროპა ჩვენი გადაგუგვარეს ახალგაზრდობა, ამ განათლების სისტემამ, ამ ყველაფერმა. თუ ეხლა იმასაც დავამატებ, რომ ბოდიშის ინსტიტუტით
ეხლა ჩვენმა მთავრობამ თუ რაიმე ტრადიციული თქვა იყო რაღაცები მართლაც ეხლა რომ რამდენიმე თქვა ან LGBT-ს მიმხრივ ან კიდევ რაიმე თუ კი ნორმალურს ან მთავრობა იტყვის ან ვინმე ხალხი ვიტყვის გვიძახიან რუსო გამოვლენ ამ შუა ცენტრი და რუსეთუნე რუსო ამიტომ მთავრობამ უნდა გამოიჩინოს გონივრული გადაწყვეტილება სანამდე თუ დავკარგავთ ჩვენ ამ ტერიტორიას. დიდი მადლობა თქვენს არისთვის, გეთანხმებით რომ უნდა გამოიჩინოს ქმედით უნარიანობა, რომ არ დავკარგოთ საბოლოოდ და გვიანდება ძალიან, გვიანდება. აქვე იმასაც გეტყვით, რომ რუსული ტელევიზიები ამზადებენ საინფორმაციო გამოშვებებში სიუჟეტებს, აი ერთ-ერთი ახლაც კადრშია, სადაც ჩანს აფხაზეთის ტურისტული ღირებულებები, პირდაპირ მოწოდება რუსეთის მოქალაქეებისთვის, რომ ჩადით აფხაზეთში ტურისტული მიზნით, გაეცანით ქაურობას, ზაფხული გაატარეთ აფხაზეთში, შავი ზღვისპირეთში. და ამის მაგალითად აჩვენებენ, აი მაგალითად მატარებლის რეისის აღდგენას, საჰაერო მიმოსვლის დაწყებას და ასე შემდეგ. ზარია ეთერში, გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმებით თელ საქართველოს. მოგესალმებით. მე აფხაზეთიდან გახლავართ, მართალია მე უტოვლილი არ ვარ, მაგრამ ადრე ჩამოვედი აფხაზეთიდან ვისწავლე დავრჩი აქ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩემი მშობლები აქ მყავდნენ ამ ომის შემდეგ და დაიხოჩნენ იმის ნატვრაში, რომ როგორმე დაბრუნებულიყვნენ თავის სახლკარში. ძალიან გული მწყივა ამის გამო, მაგრამ იცით რა შეასაქმე? აი დღეს ჩვენ რომ დავიბრუნოთ ჩვენი მიწა-წყალი, ჩვენი აფხაზეთი და თუნდაც სამაჩაბლო, ჩვენი ქვეყანა უნდა გახდეს მიმზიდველი. სხვანაირად ჩვენ მათ ვერ დავიბრუნებთ, გამორიცხულია და ეს ორად გათიშული ქვეყანა, ეს ასე დაპირისპირებული ქვეყანა ვის რაც უნდა. ისე ჩვენი დაბრუნების გასაღები რომ რუსეთშიდეს ესეც კარგად ვიცით ყველამ და რუსეთთან რომ საჭიროა დიალოგი, ეს აუცილებელია და არა ის რომ დარდიან დღეს სტურებივით ქუჩაში და რუსეთი მეს გვეძახიან, ვისაც კი სურვილი გვაქვს რუსეთთან ურთიერთობის, ყველას გამყიდველებს გვეძახიან და ამყიდველები თვითონ არიან ქვეყანას ყიდიან იმის გულისთვის, როგორმე ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ. ამდენად გონს მოეგოს ჩვენი ხალხი და ვეცადოთ რომ როგორმე ესეთი დაუკავშირდეთ ერთმანეთს ისე რომ შევიყვაროთ ერთმანეთი უბრალოდ და გავხადოთ ეს ქვეყანა მიმზიდველი რომ აფხაზსაც ოსსაც და ყველას მოუნდეს ჩვენთან ყოფნა. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის ქალბატონო. ტელე-რადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერშია ინტერაქტივი. საუბრობთ სოხუმსა და მოსკოვს შორის საჰაერო მიმოსვლის დაწყებაზე, აგრეთვე სარკინიგზო მიმოსვლაც განახლდა 30 წლის შემდეგ რუსეთთან, როგორ აფასებთ ამ ფაქტს და რა უნდა დაუპირისპიროს საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთსა და აფხაზეთს შორის ურთიერთობების ასეთ მორიგ გაღრმავებას იმ ფონზე, როდესაც ჩვენ დანარჩენი საქართველო უფრო შორდებით სოხუმს და ცხინვალს აგრეთვე. როგორია ამ საკითხზე თქვენი შეხედულება, თქვენი გამოსავლის გზები, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ ობიექტივის ეთერში. შეგახსენებთ რომ ეს პირდაპირ ეთერია, აქვე შეგახსენებთ იმასაც რომ ჩვენი გადაცემების ჩანაწერები განთავსებულია YouTube-ზე, ქართული ასოებით ობიექტივი, უნდა მოძებნოთ ეს გვერდი და მოიწონოთ, ხოლო Facebook-ში ქართული ასოებით მედია კავშირი ობიექტივი უნდა აკრიფოთ და გამოიწეროთ ან მოიწონოთ ჩვენი ჯგუფი, ჩვენი გვერდი, რომელიც ძალიან საინტერესო ახალ ამბებს გთავაზობთ მუდმივად, რაც დამერწმუნებით რომ ჩვენს დროში ობიექტურად მიწოდებული ახალი ამბავი ყოველთვის მიმზიდველი და საინტერესოა. ამიტომ სოციალური ქსელებით შემოგვიერთდეთ, ეს იქნება ჩემი ერთგვარი მოწოდება. აღსანიშნავია ისიც, რომ პირველ რეისს სოხუმის განახლებულ აეროპორტში ჩამოყვნენ ეგრეთ წოდებული სახალხო არტისტები, მათ ადგილზე დახვდნენ ადგილობრივი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, რუსეთის ელჩი აფხაზეთში და სხვა ეგრეთ წოდებული თანამდებობის პირები, საზეიმო ღონისძიება გაიმართა ცეკვებით, სიმღერებით, სახალისო დადგმებით და ასე შემდეგ. ანალოგიური ღონისძიება მოეწყო მაშინაც, როდესაც სოხუმის რკინიგზის სადგურში პირველი
მატარებელი ჩავიდა 30 წლის შემდეგ, რომელმაც ჩაიყვანა პირველი მგზავრები რუსეთიდან აფხაზეთში. ეს მატარებელი თურმე აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, როგორც არის გაგრილება, კონდენსირება, ანუ სამზარეულო და რესტორანიც კი აქვს აი ამ მატარებელს, რომელშიც თურმე სოსისი და მოხარშული კვერცხი იყიდება. ამას რუსული ტელევიზიები გადმოსცემენ ამ ამბავს. მინდა გითხრათ, ახლა ეს მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ისეთი ხაზგასმა და აქცენტი იყო ამაზე, მეც მოგიყევით თქვენ. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო ილია. მოგესალმებით, ჩემო ბატონო. ეთერში ხართ, გისმენთ? ეთერში. ჩვენ ტელევიზორს ხმა გამოურთეთ გთხოვთ. ან ცხინვალი დაბრუნება გვინდა, უნდა დავიწყოთ ფინეთიზაცია. რა უნდა დავიწყოთ? ფინეთიზაცია, არა ფინეთი აკეთებს თავის ხალხისთვის. ჩინეთიზაცია? ფინეთი. ფინეთიზაცია. ფინეთი, სადაც ბავშვებს აშუქებს ჯანდაცვი და ყველანაირ პრობლემას მოუხდით, რომ ხელმისაწვდომი გახდეს და რაღაც დასაკავი ქონდეს აფხაზებს, იცი უნდა დავაინტერესოთ. დიახ. მადლობა თქვენ, მადლობა რომ დაგვიკავშირდით. აქვე უნდა გითხრათ, რომ ევროკავშირის პრეს-სპიკერი განცხადებას აკეთებს ამ ფაქტთან დაკავშირებით და ამბობს, რომ ევროკავშირი გმობს აფხაზეთსა და რუსეთს შორის ასეთი ტიპის ურთიერთობას, როგორც არის საჰაერო და სარკინიგზო მიმოსვლის დაწყება. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა თქვენი. მოგესალმებით. მე გაგიჩვენეთ ისეთ რა ვიცი, რატო აგავარებული ვერ გავიგე. ეთერში კარგად ისმის, ასე რომ ისაუბრეთ. კარგით. საერთოდ რო იცოდეთ, სუფთა აფხაზები და აფშუები ქართველები არიან, სუფთა ქართველები. დიახ. რას ანიშნავს იცი? და ბეს შუა. ესე აფხაზი. და ბეს შუა ხაზი. ესე ალანებსა და ალბანებს შუა ხაზი, ეს იყო სუფთა ქართველი. ისევე არის აფშუა. მე მეცნიერი ვარ. დიახ. და ბეს შუაო პირდაპირ გეუბნება. დიახ. ასევე არის ჩერქეზები. ჩერქეზი ნიშნავს ჩრდილოეთის ერი და გეზი. გეზი არის ის არის. თავიდან ბოლომდე. დიახ. როგორც არის მაგალითად აბაშა. ხო ვიცით რა? დიახ. აბაშა ნიშნავს ესე იგი და ბ შავები. მადლობა, საინტერესო იყო რაც ბრძანეთ, მინდა გითხრათ და გეთანხმებით იმაში, რომ გენეტიკური კვლევის მიხედვით აფხაზეთში მცხოვრები აფხაზების აბსოლუტური უმრავლესობა არის გენეტიკით იგივე, რაც საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე. ანუ სრულებით არ არის სიმართლე ის, რომ ახლა აფხაზები არიან რაღაც განსხვავებული და სხვა ერი. ისინი არიან ქართველური ხალხი. აბსოლუტური უმრავლესობა ხას უსვამ ამას. ზარია ეთერში, გისმენთ? გისმენთ, ეთერში ხართ, ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და დაიწყეთ. გაითიშა თუ არ ვწდები, ხო? 557-88-55-88 ჩვენ ალბათ ერთ ზარს კიდევ მივიღებთ და ნელ-ნელა დავასრულებთ, დრო გვეწურება. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა ბატონო ილია. მოგესალმებით, ჩემო ბატონო. მოგესალმებით, გისმენთ და მაგრამ ხშირად მივუძრათ ტელევიზიაზე. მაინტერესებს ბატონო. ახლა ზოგი რომ მატრალო დადია და მიდიგებს აწყობენ ამ რუსეთუნა. ეს თავრობასაც როგორ ვამწუნებ და ახლა მაგალითად აშინებს ეს სახევარი ხალხი არიან რუსეთის წინააღმდეგ და აშინებენ რომ ჩავიდნენ ის და თქვენ ძალიან კარგად იცით მოგეწერებათ რა. ის ვერ მიდია რა თქმა უნდა რუსეთის გარეშე ჩვენ დავიწყოთ აფხაზზე და სამაჩაბლო მიხვით რა ხდება გასო. დიახ. აი, ძელა ყასმერ რუსი. მაგალითად ისე ჩაღარ მეთქია რუსი ყავდა და უნდა გამალაწყინოს თავი და მასერნოს ვიღაც ამაეყლა ის. აფის ბავშვი გროდები ქონა უამრავი თავი და ახალგაზრდა რა თქმა უნდა.
მადლობა თქვენ. დრო ამოგვეწურა სამწუხაროდ ანალოგიური პროპაგანდა სოხუმში და ცხინვალში წლების განმავლობაში რაც იყო ამ პროპაგანდით ახალგაზრდა თაობა გაიზარდა, რომელიც თვლის რომ საქართველოსთან ურთიერთობების დამყარება არ შეიძლება, ეს ღალატია და საქართველოს ოკუპანტია, ასე მიიჩნევენ. და ამიტომ იქ ადგილობრივი ეგრეთ წოდებული ხელისუფლებებიც შიშით არიან განწყობილი და ერიდებათ ეშინიათ ამაზე ღიად საუბარი ზოგიერთი გამბედავი ადამიანის გარდა და თბილისშიც ხომ იგივეა რომ აი არ დაველაპარაკოთ არავის თუ არ დაგვიბრუნებენ ბატონო სოხუმს და ცხინვალს არ დაველაპარაკოთ რუსეთს და თავად აფხაზები პირიქით გვეუბნებიან არ დაგელაპარაკებით თქვენ სანამ არ გვაღიარებთ და ასე გადის მთელი ცხოვრება მაგრამ პოლიტიკოსების საქმე არის დიპლომატია და დიპლომატიას ყველაფერი შეუძლია ასე რომ მიმართეთ დიპლომატიას გადაცემის დასასრულს მოგიწოდებდით საქართველოში ყოფ ყველა პოლიტიკოს არა მხოლოდ ხელისუფლებას არამედ ოპოზიციასაც რადგან ოპოზიციის როლი დიდია მადლობა ყურადღებისთვის ილია ჩაჩიბაია უძღვებოდი დღევანდელ ეთერს ნახვამდის